თელავის ტექნოპარკში შეხვედრა გაიმართა, სადაც სამოქალაქო სექტორისა და ადგილობრივი თვითმმართველობის წარმომადგენლებმა 2022 წელს დაგეგმილი პროექტების მნიშვნელობა შეაფასეს და განაცხადეს, რომ უმნიშვნელოვანესია სათემო და სამოქალაქო ორგანიზაციებთან თანამშრომლობა პროექტების შედეგიანად განხორციელებისთვის. შეხვედრა სამი ორგანიზაციის მიერ დაიგეგმა: მედია ცენტრი კახეთი, რეგიონული განვითარების ცენტრი და კახეთის განვითარების ფონდი. აღნიშნული ორგანიზაციების პროექტები ევროკავშირის მხარდაჭერით ხორციელდება. Ამ შეხვედრის მთავარი მიზანი გახლავთ სამოქალაქო სექტორისა და ადგილობრივი თვითმმართველობის თანამშრომლობის მხარდაჭერა და იმ შედეგებზე დაფუძნებული პროექტების კოორდინაცია, რომელიც დაგეგმილია 2022 წელს. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია თითოეულ სათემო და სამოქალაქო ორგანიზაციასთან თანამშრომლობა, რომელსაც ძალიან დიდი მხარდაჭერა აქვს ევროკავშირის მხრიდან, ასევე ამერიკის შეერთებული შტატების USAID-ის მხრიდან, და ეს თანამშრომლობა არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომელიც ორიენტირებულია იმისათვის, რომ უახლოესი 4 წლის მანძილზე, როდესაც ეს ახლადარჩეული თვითმმართველობები აქტიურ ფაზაში შევლენ, სამოქალაქო სექტორთან კონდეთ პარტნიორული თანამშრომლობა და განახორციელონ რეგიონის განვითარებაზე ორიენტირებული პროექტები. დღევანდელი შეხვედრა იყო ძალიან საინტერესო და საჭირო, რადგანაც დღეს შეიკრიფა კახეთში მოქმედი თითქმის ყველა არასამთავრობო ორგანიზაცია, რომელიც სხვადასხვა მიმართულებით სხვადასხვა საქმიანობას ეწევა. ძალიან მნიშვნელოვანია დღევანდელი შეხვედრა, ძალიან დიდი მადლობა სხვა იმ პარტნიორ ორგანიზაციებს, ვინც დააორგანიზა ეს შეხვედრა. ჩვენც ვართ ერთ-ერთი ორგანიზატორები და ძალიან კარგი და სასიკეთო საქმეს ჩაეყარა საფუძველი.